თამთა დღეს ინტერნეტი დაიპყრო ახალმა ვიდეომ შენიც რომ ინტერნეტში ყოველდღურად ეძებენ ადამიანებს რომელსაც საშე აიყვანენ ან პირიქით ადამიანებს რომელსაც მიწაზე დაანარცხებენ და სამცხეოდ ამ ახალგაზრდა რეჟისორისთვის ეს მეორე შემთხვევაა ანუ მიწაზე დაანარცხების შემთხვევა უფრო აღმოჩნდა ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ფრაგმენტები კი ჩვენ ხედავთ უკვე ამ ვიდეოს რომელიც დღეს ფაქტობრივად განშჯის საგნად იქცა შენ რა აზრის ხარ ზოგადად ამ ვიდეოზე ვიცი მე ზოგადად არ მიყვარს ხოლმე ოდესაც რაღაც კოლექტიურად ადამიანს ჩაქოლვა ხდება ხოლმე, მაგრამ რა თქმა უნდა ეს კლიპი ჩემს გეუბნებაში არ იჯდება, ჩემს ახალ წელს ბევრად უფრო ისე ალბათ როგორც ჩემთვის და ბევრი ადამიანისთვის უფრო თბილი პოზიტიური საოჯახო დღესასწაულია, ვიდრე რაღაც სისხლი და ნუ როგორც ჩანს არ ვიცი. თუმცა რასვიზავთ ეს იყო ალბათ რეჟისორის ჩანაფიქრიც პრინციპში და განახორციელა. კი, სხვადასხვა პირველი კომენტარი აი ამ თელი ინტერნეტში ბევრი ლანძღვა გინების შემდეგ მან ამბებიჯიზე გააკეთა, ამბებიჯის და საუბარი ის აცხადებს რომ მისთვის ეს იყო უბრალოდ შავი იუმორი და ხაზგასმით რასაც ამბობს თურმე ეს არის ანტიდასავლური და ძალიან ეროვნული კლიპი სადაც სანტა დაჩაგრა და ქოთოლის პაპუა შეგვახსენა რომ ჩვენ მაყურებელს ვისაც არ უნახავს მაინც უთხრათ რომ ძირითადი აქცენტი კეთდება იმაზე რომ ქართველი თოვლის პაპა ამ შემთხვევაში ჩაგრავს და უსწორდება ფიზიკურად სანტა კლაუს მეტიც ის ჩიჩილაკით კლაუს სანტა კლაუს და ამ ყველაფერს ბავშვიც უყურებს რაც განსაკუთრებულ რა ვთქვათ დრამატიზმია ცოტა საყურებელს ხდის აი ამ კლიპს თამთა უამრავი ცნობილი ადამიანი გამოეხმაურა მაგალითად ნიკოლოზ ბჟავანაძე საერთოდაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს რომ გამოძიება დაიწყოს ანუ თუ ვისგან არის ეს დაფინანსებული ეს კლიპი ჟურნალისტი სალომე ასათიანი აი ნუ ვინ იგივე ვასილ მაღლაფერიძე რომელიც ამბობს რომ რიტუალური კვლევებისკენ წაკეძება სალომე ასათიანი აქ საერთოდ ჰორორს კი არა უფრო გემოვნებას და უნიჭობას ხედავს მაგრამ როგორც შემდეგ უკვე გავარკვიეთ თამთა თურმე ამ ახალგაზრდა რეჟისორს არც ასე ვთქვათ ამერიკაში დაიბადა, გაიზარდა და იქვე გადადგა პირველი ნაბიჯები კარიერაში, მაგრამ როგორც ჩანს არც ამერიკაში გაუმართლა, ვინაიდან მის მიერ შექმნილი ასე ვთქვათ რეკლამა პრეზერვატივზე, რომელიც როგორც თვითონ ამბობს, ასევე ძალდობრივია მარკეტინგის ნიშნებს შეიცავს, არც ეს წარმოდგა წარმატებული არ აღმოჩნდა, მან 25 კომპანიას პრეზერვატივის წარმოებული 25 კომპანიას შესთავაზა ეს რეკლამა, მაგრამ ყველამ დაუწუნა ამის შემდეგ ის დაბრუნდა საქართველოში თამთა და როგორც ჩვენ გვაჩუქა ესეც საინტერესო. ის მაგრამ ამას კიდევ ერთი ამბავი იყო და როგორც თვითონ თქვა რომ საქართველოში დაბრუნების შემდეგ კვლავ გადაიღო რეკლამა და უკვე უნდა გასულიყო ტელევიზიაში ეს რეკლამა და ის რეკლამას დაუბლოკეს ასე რომ უკვე ცოტა წარმატებული. თუმცა როგორც ჩვენს мотиваციას მაინც არ კარგავს ეს ადამიანი და მაინც აგრძელებს ვიდეოებს. კი, мотиваციას არ კარგავს. მე მინდა რომ მას გულწრფელად უსურო წარმატებები და მე მგონი ცოტა უნდა გამოვიდეს ტარანტინოს გავლენიდან, იმიტომ რომ შესაძლოა მისგან დამოუკიდებლად ბევრად უფრო კარგი პროდუქტი შექმნას. გადავიდეთ სხვა თემებზეც, უცებ მიმოვიხილავ.